ზაფხულის ცხელ სეზონამდე თვეზე მეტი არის დარჩენილი, თუმცა სწორედ ახლა არის ის პერიოდი, როდესაც თადარიგი უნდა დავიჭიროთ საზაფხულო ბანაკებში რეგისტრაციასთან დაკავშირებით. ბოლო წლებში საკმაოდ ბევრი ბანაკი გამოჩნდა ბაზარზე, ისინი როგორც საზაფხულო, ასევე საზამთრო აქტივობებსაც სთავაზობენ მომხმარებლებს რაოდენობის ზრდასთან ერთად. ცხადია, მოთხოვნაც ყოველწლიურად იზრდება. ფასები კი ამის მიხედვით ცვალებადი არის. რა შეთავაზებები აქვთ წელს ბანაკებს, როგორი არის მიმართულება და რა ღირს ბანაკში ბავშვის გაშვება? მწვანე ბანაკის დამფუძნებელი შემოგვიერთდა უკვე საქმენდილას ეთერში და სწორედ მაკუნა გოჩეშულთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით. მოგესალმებით. მაკუნა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. ვიცი, ახლა დატვირთული პერიოდი გაქვთ თქვენ, როგორც შესავალში აღუნიშნე, სწორედ ახლა მიმდინარეობს რეგისტრაცია. ბაზარი საკმაოდ გაჯერებული არის, ბევრი საზაფხულო, ამის შემთხვევაში საზაფხულო ბანაკებზე ვისაუბროთ, გამომდინარე იქიდან, რომ პერიოდი გვიახლოვდება. რამდენად მოთხოვნადი არის დღეს ბანაკები და რამდენად აკმაყოფილებს დღეს ბაზარზე არსებული ბანაკები სტანდარტებს, რაც ყველაზე ალბათ მნიშვნელოვანი უსაფრთხოებას უზრუნველყოფს? კი ბატონო, მოგახსენებთ. მოთხოვნადი საკმაოდ არის და მოთხოვნა იზრდება დროსთან ერთად და სტანდარტებიც ნელ-ნელა ბოლო წლებში განსაკუთრებით უფრო აქტიურად მაღლდება ცნობიერების ამაღლებასთან ერთად. სტანდარტების ამაღლება მხოლოდ უსაფრთხოებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ასევე გულისხმობს კიდევ უფრო მაღალ მოთხოვნებს, რაც მშობლისგანაც მოდის და ძალიან სასიამოვნოა, რაც ზუსტად მშობლის განათლების გაზრდასთან ერთად წამოვიდა უკვე და გაიზარდა ეს მოთხოვნები, რადგან მხოლოდ უსაფრთხო გარემო რო აღარ არის მათთვის საკმარისი და ბავშვის ემოციური და მენტალური უსაფრთხოება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, ესეც ძალიან კარგად ჩანს მათი მოთხოვნებიდან და ძალიან სასიამოვნოა. ძირითადად საით არის მოთხოვნა, ანუ სად ურჩევნიათ მშობლებს, რომ გაუშვან ბავშვი? ანუ საზამთრო ბანაკებში უფრო არის დიდი მოთხოვნა თუ საზაფხულოს? ორივეს ვიტყოდი, თუმცა ზამთრის ბანაკებს, რაც შეეხება, არის ერთი დაბრკოლება მშობლებისთვის და ბავშვებისთვისაც, რომ არდადეგები არის ძალიან ხანმოკლე და არდადეგების პერიოდის გარდა უჭირთ, რომ ბავშვი გამოუშვან, იყო ძალიან ხშირად იმაზე ჩივილი, რომ სკოლა არ აძლევდათ უფლებას, თორემ თვითონ აი რამდენიმე დღე გააცდენინებდნენ კიდეც, იმიტომ რომ ზამთრის ბანაკს აქვს კიდევ ერთი ძალიან კარგი აქტივობა, ეს არის თხილამურებით სრიალი და როდესაც თან არ არის ეს თოვლზე ვართ დამოკიდებული და ამ სეზონზე მაგალითად ისე მოხდა, რომ ზუსტად არდადეგების პერიოდში არ იყო თოვლი და შემდეგ როდესაც სკოლა დაიწყო, მაშინ დაიწყო თოვა და ძალიან ბევრი ჩივილი იყო მშობლების მხრიდან, რომ სკოლა არ უშვებდა, თუ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უნდოდათ, რომ ბავშვებს ესრიალოთ. მაკუნა, პანდემია იყო თქვენი სექტორის ეს ერთ-ერთი ხომძიმე პერიოდი, როგორც სხვა სექტორებთან ერთად, თუმცა აი ამ პანდემიის პერიოდმა და შემდეგ უკვე აღდგენის ნაბიჯებით, ანუ რამდენად გაიზარდა ფასი, ხო, თუ არის ფასებში ცვლილება გასულ წლებთან შედარებით? კი, ფასების გაზრდა პანდემიას ნაკლებად დაბრალდება, უფრო იმას, რომ ზოგადად ყველაფერი მატულობს, ნუ ეს უკვე არ ვიცი, ის სიბრალეა. პანდემიაში როგორ გადაურჩით, ასე ვთქვათ, ჩვენ იყო ის, რომ ალტერნატიული აქტივობების მოვიფიქრეთ უცბად მორგებული იმაზე, რაც რა რეალობაც მქონდა. ზამთრის ბანაკი ჩავარდა მაშინ, იმიტომ რომ საბაგიროები უბრალოდ არ გახსნეს და ბავშვები სკოლაშიც ვერ დადიოდნენ და უცბად წამოვიდა ეს იდეა, იმიტომ რომ თან მე თვითონ მშობელი რომ ვარ, ხო, კარგად ვიცი რა სჭირდებათ და რა აკლიათ ბავშვებს და უცბად წამოვიდა ეს იდეა, რომ ერთდღიანი ლაშქრობები გაგვეკეთებინა. ეს იყო რაღაც აი ისეთი მოთხოვნადი და ისეთი არამხოლოდ მოთხოვნადი, აი რაღაცნაირად მართლა ხსნა ბავშვებისთვის, რომ ერთმანეთსაც ნახულობდნენ, გარეთაც გადიოდნენ, კი, და თებერვლიდან მოყოლებული ივნისის ბოლომდე, აი ეს ყველაზე რთული პერიოდი, რაც პანდემიის დროს უსკოლობამაც კი გამოიწვია, იყო ძალიან აქტიურად. ამან მწვანე ბანაკიც რაღაცნაირად გამოაცოცხლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ჩავარდნა, ძალიან საზიანო, როგორც ფინანსურად, ისე სხვა მხრივაც, ხო, სხვანაირი განვითარებაც სჭირდება. ფასები არის საკმაოდ ცვალებადი. ეს გამომდინარეობს იმ სტანდარტებიდან და ალბათ ბავშვების რაოდენობიდანაც იმ პერიოდში რამდენი მიდის. საიდან სადამდე მერყეობს დაახლოებით ფასები?
750 ლარიდან იწყება დაახლოებით, დამოკიდებულია დღეების რაოდენობაზეც, დამოკიდებულია სეზონზეც დაახლოებით, აი როდის არის უფრო მოთხოვნადი და ესე ბაბალანსებთ ნელ-ნელა. სტანდარტების გაზრდა ამაღლებამაც გამოიწვია, მოთხოვნამაც გამოიწვია, იმიტომ რომ მშობელსაც და ბავშვსაც მუდმივად უკავშირი უნდა ქონდეს, რა დააკლდა წინა ბანაკში და რა შეიძლება რომ ახლა დაამატო, ხო? და უფრო მეტი კომფორტი სჭირდებათ, მაგალითად პირველი ჩვენი ბანაკები თუ იყო ცოტა უბრალო სასტუმროში, ახლა ცოტა მეტი კომფორტი სჭირდებათ, თუმცა ბანაკები მაინც არის კომფორტი ზონიდან გამოსვლა, მაგრამ აი ისეთი მინიმალური კომფორტი, რომ კიდევ არის იქ უსაფრთხოების კიდე ნორმებს უფრო დახვეწა, ასევე ზოგადად ფასების ზრდა, კვების გაუმჯობესება, ხელფასების გაზრდა, ხო? ანუ აი ეს ბევრი ფაქტორი განაპირობებს ძალიან აი ამ ფასების და ხელფასების გაზრდა. კიდე დავამატებ იმას, რომ ამ ადამიანების, ვინც ბავშვებთან მუშაობენ, მათი კვალიფიკაციაც უნდა აამაღლო და აი ამაში თუნდაც იდება ძალიან დიდი რესურსი, რომ ტრენინგები დაუნიშნო და მათზე იზრუნო, ისინი გააძლიერო, რომ მითუმეტეს რომ სეზონური საქმიანობაა და ეს ადამიანები სხვაგანაც შეიძლება მუშაობდნენ და ამიტომ უნდა მოაცდინო თუნდაც ტრენინგების დროს და ამაზეც ანაზღაურება სჭირდება და ფიზიკურ რესურსებს მოკლედ ძალიან ან 750 ლარი ის მინიმალური საინტერესო არის ბოლო კითხვას დაგისვამთ, ვიდრე ეთერს დავუსვებთ თქვენს მოკლედ, რომ გვიპასუხოთ. წელს სად აქვს მწვანე ბანაკს დაგეგმილი და ეს თბილის დედაქალაქთან სიახლოვითაც განისაზღვრება ფასის ღირებულება? კი ბატონო, წელს დავგეგმეთ, ვეძებდით ჩვენს აუცილებლად მწვანე გამწვანებულ გარემოს, სადაც მშენებლობებიც ნაკლები იქნებოდა და მეტი სიმწვანე და დედაქალაქთან ახლოს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გზაში იღლებიან იქ ბავშვები, იქ შეიძლება ემოციურად გაუჭირდეს დაბრუნება, მშობლის ჩამოსვლა იყოს საჭირო და მანგლისი ავირჩიეთ წელს. მანგლისი ყოველთვის გვინდოდა, მაგრამ ვერ პოულობდით სასტუმროს. მანგლისში ძალიან ისეთი პატარა არჩევანი იყო ყოველთვის სასტუმროს და მანგლისი რეზორტი ვიპოვეთ, რაღაც ახალი აღმოჩენა არის ჩვენი, ძალიან კარგი სასტუმრო. პირველი სხვა შორის მანგლისში ესეთი კარგი სასტუმრო. წარმატებები მაკუნა, მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმედია რომ უფრო მეტი იქნება მოთხოვნა თქვენს სექტორში მშობლების მხრიდან. მადლობა კიდევ ერთხელ მაკუნა გოჩიაშვილი, მწვანე ბანაკის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.